თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის პირველი მოადგილე გიორგი მუსხელიშვილი შეპესე ყასტრანგაძის ხელმძღვანელობას საკრებულოში იბარებს. როგორც დეპუტატი აცხადებს, ბუნებრივი აირის გადასახადის გამო ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მას ათობით ადამიანმა მიმართა და დახმარებას თხოვა. მუსხელიშვილი ყასტრანგაძის განმარტებას გაუგებარს უწოდებს და დეტალების გასარკვევად კომპანიას საკრებულოში იწვევს, საიდანაც შეპესე ყასტრანგაძს თბილისს ოფიციალური წერილი უკვე გაუგზავნეს. მუსხელიშვილს ყასტრანგაძის პრესსამსახურის ზეპირი განცხადებით გამოეხმაურა, სადაც ნათქვამია, რომ ოფიციალური მოწვევა მათ ჯერ არ მისვლიათ და კომპანიამ მზად არის დაინტერესების შემთხვევაში დეტალები კიდევ ერთხელ დააზუსტოს. მინდა რომ დავიბარო ყაზრანგაზის ხელმძღვანელობა საკრებულოში ხვალ საათზე, იმედია შევთანხმდებით და შესაბამის კომისიებთან ერთად მათ წარმოადგინონ ის ყველა მტკიცებულება იმისა, თუ რითიც იმართლებენ ისინი თავს ამ გაორმაგებული გადასახადის გამო. გავივლით ამ საკითხს და აუცილებლად შედეგებზე მოვახსენებთ მოსახლეობას.